კიდევ ერთი განცხადება უწყებათაშორისმა კომისიამ დღეს გამართულ ბრიფინგზე განათლების სამინისტროს წარმომადგენლებთან ერთად გააკეთა კომისიის განცხადებით საჯარო სკოლებსა და ადმინისტრაციულ ორგანოებს დაქვემდებარებულ უწყებებში სამსახურიდან გათავისუფლების რამდენიმე შემთხვევას ჰქონდა ადგილი. იმისათვის რომ გამოირიცხოს სპეკულაციები იმასთან დაკავშირებით რომ რომელიმე ოჯახს არასამართლიანად ან პოლიტიკური ნიშნით შეუჩერდა ესა თუ ის სოციალური დახმარება, სწორედ ამ მიზნით ვიღეთ გადაწყვეტილება და ვითვალისწინებთ რეკომენდაციას, რომ სრულად შევაჩეროთ პროცესი გადამოწმებებისა ასეთ ოჯახებში არჩევნებამდე. გარდა იმ შემთხვევებისა, კიდევ ერთხელ ვიძახი, როდესაც ოჯახი თვითონ მოგმართავს ასეთი სურვილი.